ესე იგი, რო იძახიან რო და ჩვენ რო აგჯერა რო შავები ბრუნდებიანო და ბატონო. Ცოტა ხა გრიმი რო არ იყოს უფრო შავია. სხვათა შორის ძალიან მიხარია შენისტურა. ყოველთვის გრიმის ხარჯია ნაკლები, იმიტომ რომ მეც მიხარია რო როგორ ახარ? კარგად. Მოკლედ მრავალმხრივი ნიჭით დაჯილდოებული ადამიანი ხარ და მთავრობაში მუშაობ ეხლა თუ არა? არა. აბა მთავრობაზეც არა? მე ჩემთვის მუშაობ ყოველთვის. ხო, გასაგებია. ამდენი უცხოელი ვარსკვლავი ჩამოყავს, ჩამოყავს შენ და ერთი კაცი რო ჩამოიყვანო ის ჩამო კაცი არ შეიძლება რამე. ეხა ვაწარმოებ მოლაპარაკი. მართლა? ჰონორარი ჩემზე იყოს. მე ვიცი ერთი კაცი, რომელიც მაგარ ჰონორარს გადაიხდის. ბაგაჟი. ჩამოიყვან, ხო? ხო, ყველაფერი კარგად არის. და ვიღაცები რო წაიყვანო და დატოვო იქ ჩვენი მომღერლები ზოგიერთები, ა მაგაზი არ გიმუშავე. მაგაზე მოცნებობ რაც სფეროში მოვაწეო. მართლა? რაღაც ეხა მორცხადა ხარ დღეს რეპეტიციაზე რომ მოდიოდი. კარგად იგინებოდი? გინება ეხლა არ შეიძლება. რაღაც დაიმოწმე. შევიგინები. ხო, ჯერ გახურდები, ხო? კარგი, რაზე გაგახურო, რითი გაგახურო? აბა მეტყვი, რა თემა გახურე? მე უკვე გავხურდი. ძალიან არ გახურდი ეხლა. აცაძი. არა, რაღაცა სურპრიზი მაქვს და თან მორალურად ვემზადები ეხლა. რამე უნდა დამმართო? არა, ნუ მაყურებლებს გაგიკვირდება ხო რა. მაყურებლებს უნდა დამმართო რამე? უნდა ვიმღერო. აი, რასაც შენ რა უნდაკნა? უნდა ვიმღერო. შენ მომისმინე. თუ კარგად იმღერებ, გვაქვს გვაქვს ადგილი შოუში. დიდი სიამოვნებით. პრობლემა არ იქნება ხო თან და თოკიტაშვილი მღერის ეგეთ ჩვენ. სხვა ამპლუაზე გადავიდეთ შენსაზე ვარშავების გახსნა, ხო? რა კრიტერიუმებით ვინ უნდა იყოს ვარშავი რო ვარშავი ადამიანი რო ვარშავი გაუხსნა? ხო. პირველ რიგში უნდა იყოს აი ადამიანი, მე უნდა იყოს ну ра ხალხს უნდა უყვარდეს, თორე არანაირი ვარშავი და არანაირი წოდება არაფრად არ ღირს თუ შეხვალს არ უყარ ხარ. ხალხს უყარ ხარ, ადამიანი ხარ კიდე? და ნიჭიერი უნდა იყოს. ნიჭიერი. არა, ერთი კაცია რა. ადამიანი არის ხა რა. ადამიანი არის, ხო? ნუ უკვე მიხვდით ვიზეც არის ლაპარაკი, ადამიანი არის. უნიჭიერესი. ნიჭიერი არის, უნიჭიერესიც ნუ არის, კი ბატონო. და ხალხსაც უყვარს. ხოდა არის ღირსი რომ გაუხსნათ ვარშავი, ხო? კარგით, ესე იგი, ჩვენ უკვე მზად გვაქვს ყველაფერი, არის ერთი ვარშავი დავით ფორჩხიდესი, პატარა ვარშავი ხა გელასია ჩვენი გვერდზე მეტარა და საზეიმოდ გავხსნათ მე და შენ დავით ფორჩხიდის ვარშავი ტუში დათო დაუკარი რამე კარგი. დავით ფორჩხიდის ვარშავი. ძალიან კარგი. ეხლა დადგა დრო რომ შენ შენი ახალი ამპლუა გამოავლინო შენი. რაღაც გაკეთდა. აბა რა არის ეს? ვაი. ამ ხალათის ისტორიას მე მოგიყვებით. კი ბატონო. ანუ შევნა იმღერო ეხლა, ხო? დიო. რა სიმღერა არის? ამ წინა ისტორია აქვს ამ სიმღერას. ან ვისთან ერთად აპირებს სიმღერას? ან როგორ აპირებს? ეს იყო ჩამოსული ქალბატონი ლაიმა ვაიკულე და არა ადრე იყო პანაროვსკა. ეს გამომართვით აქ ჭირდება. პანაროვსკა. ხო. და მე და ფორტეს მეგობრობა ეს ყველა მიცის, ესაა ჩემი უსაყვარლესი ანსამბლი და ზურა მითხარ მოდი ხა შენ გავაკეროთ, იმიტომ რომ ლაიმა და სპანაროვსკა სულ მეუნეს შენ ეს ხალხი რო ჩამოყავს სიმღერა იცი და მე ვთქარი როგორ არა თქო და აი ეს ამ სიმღერით ფორტემ და ზურა მე და ზურამ გავაგიჟეთ ისინი და მათ დღემდე ჯერავთ რომ მე ამ სიმღერას ვასრულებ და ეს საჩუქრად გამომიგზავნა. აბა ნახოთ, რა ქვია სიმღერას? დიშლარინემ დიშლარი. აა და ველოდებით კიდევ ჩვენს მეგობრებს და ჩვენს მეგობრებს ანსამბლ ფორტეს რომლებიც ერთად შეასრულებენ აი ამ სიმღერას.